ქართული ფოლადის რუსთავის ქარხანაში დღეს მილების საგლინავი ხაზის პრეზენტაცია მოეწყო. მილსაგლინავ სამქროში ახალი ხაზის მშენებლობაში $2 მილიონი ინვესტიცია ჩაიდო. მთლიანობაში საწარმოში კი $150 მილიონი ინვესტიციაა განხორციელებული. ქართულ ფოლადში წარმოებული მილები ევროპაში ექსპორტზე გავა. რუსთავის მილსაგლინავის სამქროს ამოქმედებით 500 ახალი სამუშაო ადგილი შეიქმნა. საწარმოს სრული დატვირთვით ამუშავების შემდეგ კი დამატებით 1200 ადამიანი დასაქმდება. ამ ეტაპზე წარმოებული მილები ექსპორტზე იტალიაში, საფრანგეთსა და გერმანიაში გავა. პრეზენტაციას საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი, ქართლის ხელმძღვანელობა და მხარის გუბერნატორი დაესწრნენ. ეს საწარმო დღეს ისევ ამუშავდა, ისევ უშვებთ მილებს, რომელიც ექსპორტით გავა მთელი ევროპის მასშტაბით და დღეს დამატებით შეიქმნა 500 სამუშაო ადგილი ამ საწარმოში და როდესაც ეს საწარმო სრული სიმძლავრით იმუშავებს, აქ კიდევ 1200 სამუშაო ადგილი შეიქმნება. ძალიან მიხარია, რომ რუსთავის მეტალურგიული ქარხანა ებრუნებს ძველ დიდებას. ძალიან მნიშვნელოვანია აგრეთვე ის, რომ დღეს ახალმა 500 ადამიანმა, რომელიც არის კვალიფიციური, გადამზადებული, დაიწყო მუშაობა და 500 ოჯახს გაუჩნდა დამატებითი შემოსავალი. ეს მისასალმებელია და დარწმუნებული ვარ, რომ თვის ბოლოს ჩვენ კიდე უпроსტად ეს ქარხანა კიდევ მრავალ ასეულ ადგილს შემატებს ჩვენს შრომით ბაზარს. ეს არის დიდი და უდიდესი გამარჯვება ფრიად საქართველოსთვის, რუსთავისთვის და იმ ყველა მონდომებული ადამიანისთვის, რომელიც როგორც ერთი დგას ქვეყნის და ამ ქარხნის სამსახურში.